Batums საერთაშორისო რალის მონაწილეები სტუმრობენ 11 ქვეყნის 80-ზე მეტი კონკურსანტი 50 ავტომობილით რეგიონში გუშინ შემოვიდა. ისინი დედაქალაქისკენ სტარტს აიღებენ და საქართველოს საზღვარს კარწახის პუნქტის გავლით დატოვებენ. მონაწილეები საქართველოში უკვე მეორედ იმყოფებიან. სპორტულმა ღონისძიებამ სტარტი 4 მაისს გერმანიიდან აიღო და 26 მაისს დასრულდება. Ეს ჩვენ მასმინძლობთ აღმოსავლეთ-დასავლეთის რალს მშვიდობისათვის. ეს არის 11 ქვეყნის 80-მდე მონაწილე, რომელიც აერთიანებს აღმოსავლეთისა და დასავლეთის კულტურებს. ეს ტარდება მშვიდობის ეგიდით და ჩვენ მივესალმებით ამ ღონისძიებას, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ახალი მიმართულება და ახალი სამიზნე ქვეყნებიდან ძალიან ბლომად არის შემოსული ტურისტები.